Mesalme bitkide vertxal zupes atelema qorebleba da radio msmenelebo gadatsema shua dghe obyektivze agdzelobs pinda piratashi mushaobas batoni Gia Purtskhanidze batoni Georgi Popkhadze da me matsatso gakhokidze gaotsqobit gadatsemis meore natsels studiashi qvas stumari gaertianebuli demokratiuli mozdraobis politsapchos tsevri batoni Besodanelia didi madloba minda gitkhat pirlol rikshi mobdzanebisatvis da saobari minda davitsqo gushindeli ganxadebit romelits gaaketa gaertianebuli demokratiuli mozdraobis liderma batoni Calvator Manino Burjanadze, man Isa Obra, Ahlandeli, Heli Suplebisa, Zotko, Cestomebze, da, accenti ga, eta, im politica, zera se ca armoi, Zotko, Trevandeli, Heli Supleba, Ramdenet, Arestoria, es politica, da tu ar șeit Supleba, Zotko, Cuen șeit Supleba, Talenti, Disab, Cristina, Ședautget. Tkveni mosazreba am sakits khan dakavshirebit rom gaaketot komentari tkveneuli khedvit ramdenat martebuli iqos tkvet Nino Burjanidze. Mogesalmebit pirlol rikshi baton Georgis miwesalmebi shoreul Europashi mogesalmebit qvelas miwesalmebit chvens telemaqurebels minda didi madloba gadagikhadot moqovisatvis sapkhulis periodis kheli periodi kargakhnis ganmobobashi ar shekhvedrulvart ar qopeluvart tkven studiashi amisatvis didi madloba ro dges momeca shesadzlebloba Da, opixul ce în poziția, rece, hebat, conșec, itroas, vidre, conșec, itroas, gaucem de pasul, sminda, orio de citruit, zalian beuri, madamianis, culist, kiwi, ligam, uhator, omlebis, dres, kutai și arian, dres, cuenime gobris, sakașulis, regimis, țina amdec. Mebrzoli Adamianis, politicuri patimbri, Suiat Beradis, Gardacuale Bidan, Ormucid Reșes, Rulda, Esahal Gazarda Kaci, Ormucid Risukan, Mivabaret, Kartul Micasta, Mindarok, Idevert Halzuiadis, Ojaks, Mis Megobrebsta, Kualaim Adamian, Suint Smasic Nobda, Miu Samzimro, Am Adamianis, Gardacuale Ba, Madlobam, Șesad Leblobistuis, Romomeca, Dapixirebis, Sașuale Bida, Mindarham. Gada uite concretul at tkvenshek itkhvazera chekheba imas rom kveqanashi seriozuli problemebia meupikrobrom es qola sagad moazrouni adamianisatvis da qola im adamianisatvis vints am kveqanashi tskhovrobs natelia da is fakti rom kveqana shedi seriozul politicur crizișii, eset natelia, ikitan gaumdinare, tura, moulene biuitar debat, dres, ce înscoie anași, aciarași pirida pirșegurile od 4, seriozul politicuri crizișii a șeknili, da aciarat cu en cargat mogexene batrom, arari sarts, patara sopeli, dar spatara kutresa cartolosie saris, uzar mazari, autonomiuri, republica, sakutari, constituții, da sakutari. Am organizat რომლითაც ხდება მართვა ამ სახელმწიფო ერთეულის და აქ უზარმაზარი პოლიტიკური კრიზისი გამოიწვია მხოლოდ და მხოლოდ იმან, რომ მართველი კოალიციის წარმომადგენლების შორის ერთმანეთთან კენკლაობით და იმით, რომ რეალურად, ნუ რა ვიცი, ყოველთვის სერიოზულ ცინებს იწვევს ჩემში ის როდესაც ძირითად პოლიტიკურ ოპოზიციათ ითვლება ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობა დღეს ყველანაირად ახერხებს იმას, რომ ქვეყანაში შექმნას ძირითადი ნიუსებიც, ქვეყანაში შექმნას პოლიტიკური ამინდიც და ისე თითქმის ისე ატრიალოს ქართული ოცნება, როგორც თვითონ სურს და ეს კიდევ ერთხელ სერიოზულად უსვავს ხაზს, რომ ძალიან დიდ არაკომპეტენტურობასთან და უუნარობასთან გვაქვს ხელისუფლებისა საქმე. Რეალურად კი Tundat sa is kvadagebuli ukve tema da is realuri dava imaze tu vin unda gamgzaurebuli kho samidze nu ar uici kha chven ratsa unda uisaubrot amaze da chven ratsa unda comentarii gavaketot faktia ro es nebismieri sakartolos mokhalake khedavs rom es zalyan uarqopita ta isakheba chvens qovoldghiur tskhovrebaze seriozulat gvchris taos saertashoriso asparedze da amaze batoni Georgi uketesa disaubrebs da chagvakhedebs im sakitkhebshi tu garedan rogor tsudat chans es qolaperi da me darzmonebuli varo zalyan tsudat chans garedan vinaidan თვითონ ქვეყანაში ისეთი არეული სიტუაციაა, რომ წერილები ისევ სააკაშვილის სახელზე მოდის და მიხეილ სააკაშვილს იწვევენ თურმე სამიტებზე და აქ კიდე ის ვერ გაურკვევიათ, ვინ უნდა წავიდე სამსამიძე, მე ერთი რამე შემიძლია ცალსახავ თქვა. Ის რაც დღეს ქვეყანაში ხდება, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საზიანო ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი ქვეყნის საგარეო ავტორიტეტისათვის და იმ მოვლენებისათვის, რომელიც ძალიან ცუდად ვითარდება თვითონ ქვეყნის შიგნით. Ის რაც კიდევ ერთხელ ძალიან ბევრჯერ ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. Ის რაც 1 ოქტომბერს ქართველმა ხალხმა
cartul mahal, mahal, hasus, amamas, dacă o altuiesc gausom, has, vinai dan im politic, o să bis absolutori umraule sobar, umle bis trest, hanam de obzearian, titanam de obzearian, dar umle bis stilo bentres cu canași, care ați scoat ele pe miigon, ar opila cartul de halchis arceule, es halchim holodam holod, batoni bizina ioanișul sau autoritatit, mohtunenim adgin lebze, romle bis rauit, starts unebuli varo, sizmarșit suert armoid gende nimas, romisini am tanam de obis pirobi gahne bodne, ai am. Bizina Ivanishvili s-a gamuara irties, da? Kalakis meri, sara. Honu e ha prezidențe roțamidi, saubarida, taudiuar, kalakši, Georgida, hașpotebulia, sruliat kalaki turme, suina irties, prezidenta, tu am halchis arčeuliar, rises prezident, am halchmara irties, Georgi Margolašvili, absolutori umraule sobida, i saubarido, bizina s hatrit miuecit, Margolašvili, hmau e ha, mem indeer, tiram, zalian, hmamagla, da, opicior, sanam, vihacis, hatrit. Vigatseb, Zawirčev, tam cu ecanes, araperi are șuele. Supraze, hatri tarčeuli, tamadis suprazecki, verda už debis, a keipot, mi da pirdapir githra. Treha cartoli, kacia, Georgis Dager, mama kacevic, Eduard, mama cacos, garda studia și deha. Hatri, sana muhte, bam cu ecanes, iragatsevi, aram goniaro, rame goșuel. Omagra, imam concretul șent hoași, ha scoa candidatura are coda, ikida im gadmosahedidan, da ușvad. Realure, ois nebismieri candidati romelici adgeboda ratkhmovno prezidentim da gamvtari qanu chven am gadmosakhedidan kide sva guarat chans magram im gadmosakhedidan rotsa davshut prezidentis archeva khteboda sva archevani kartvelebs ar khondat kho ara ara gasagebi imtor candidat shezdeba shezdeba ara candidatis daqenebashi iqo shetsdoma davshut tore vints ar unda qopiliqo Magram, mi se pare că am văzut chiar obiect arceuanis. Justat magazvam bok mero. Arceuanis. Dacă tânxme vii mașina, răzet sau vreo mîntoro, mă înzalit armat genelor, romosat, darțmane bulivaro. Trimde sotlu, cu ala zgirsauli sa prezidentul candidatei Khaudada, darțmane bulivar, calbatoni no burjanze rugam ptari. Cum cu ecnis prezidenti, dres eset, seriozul cixi, aric neboda, cu ecane, arca erta și orisua spareze și sulida, arci da confruntație, aric neboda, e hadzalam, romelmat, Mihail Saakashvili-tan, da, Mihail Suplebastan, muahir, ha, coabitația, sa cutar prezidentan, sa cutar dasmul prezidentan, nu era să fie coabitația. Mara, im period ce. Rască, sua candidatul a Khaudada armesmis. Mara. Realul băieții, cu echme mesmist, cu echme sa-mi bucur, magram, mi s-ar ceva, ne rad smuhta, e sertia, cargi, dau ne botam asta, vii. Fundați am principii, trasa, razet, cu echme sa obrob, sa e tot rol cono, dar ceva, ne arau vitarida, uhirsi adamiani, ce mu e tava zobinat, n-am dula dar uambob, Georgi Margolašvili, zic, sa mă uhir se ulda, cu echme nicieri adamiani, obrob, mi-o colo, s-o apixire, ce poziția s-ro, verți ar moment gina, Georgi, prezidentis, tanam de obazeda, amas colo, tu izgia tu apixire, bdi, rizgamoț, Zalian seriozul, carte hile bidamat, da, tau stură, gorga obede, turme, Georgi Margolašvili, zei mistkma, Roma Rari s-a prezidentul Kacimetki, ima Damiane Biscan, Romlevic, Dres, Mic Asta Nastorebden, Georgi Margolašvili, Romlevic, Misi Sahelit Daguari, Tamotoi Prulia, Eseti, Almebi, Darboden, Telskalakši, Dres, Aginebem, Pirda, Pirda, nu eha, me, ama Damiane, Sarce, Urac, Opa, Suakene, Magram, im logiki, Danga, Ondiner, Koin, Razet, Saubrobt, Uhirsi, Damiane, Roșe, Muktavazos, Vincar, Unda, Ihos, Is, Ta Rogori, Brzeni, Kaci, Car, Unda, Ihos, da, Rogori, Ketili, Sakmevic, Car, Unda, Kondes, Koin, Nestis, Naketebi, Misi, Hatri, Unda, Ovirci, Odnura, Meu eri da getan cum ai vitamași, meu picrobrom. Ii seriozuli. Meu brot, mogle rezumez gavă. Mesmis. Im schrațliani regim, mi zdeim șoc, is șemde gra șoc și țico cartuli eri, camusavale, da cum ai bisnim arculeba, mi vida, kitken, sadas, pizina Ivanishvili da, pizina Ivanishvili-s candidatură. Magra. Pactia cuen, da vinahe tura camusavale iho. Camusavale chiar, ise cikși șevdi, vart, dhiti dre, Hmeksma arkenas, gons armoegon, gons vermoegon da realurat. Imazia saubari ekhla akro. Am chixidan gamovidet da me namdvilat var is adamiani me da chemi tanagundelebi da tanamebrzolebi romleba zalian bevri gavaketet imisatvis rom dges kartuli otsneba ხელისუფლებაში იყოს ჩვენ უარი ვთქვით არჩევნებში მონაწილეობაზე ჩვენ ყველა ქალაქში ყველა სოფელში ყველა რაიონში მთელი ჩვენი რესურსით სისხლის ფასად ხშირად თავიდან ბოლომდე ვედექით გვერდზე ქართულ ოცნებას და ხა მართლა არის რა საუბარი სიყვარულიდან სიძულულამდე ერთი ნაბიჯეობდა მოდი არ გვინდა რომ ეს ერთი ნაბიჯი გადაიდგას და იქნებ მოახერხოს ამ ძალამ იმის შემობრუნება რაც უნდა რა ვიცი ხა იმ არაკომპეტენტურობიდან გამომდინარე რასაც ხედავთ ყოველდღე და იმ განცხადებებიდან გამომდინარე თუნდაც ხა კახაგალ კალაძის განცხადება წავიკითხე და იმიტომ მოხდა გაუგებრობა და დაპირისპირება ჩვენსა და პრეზიდენტ შორისო რომ მე ტელეფონი ავიღეო
taurekeo, masoro, maregulabil, șerti, adgili, hoda, președinte, prerogativa, hoda, danișnao, amadgila, stanam de obispiri, da, mevtholeo, ikidan gamom dinare, mevkurire, bam speros, da, čuentu, zalijam, nișnolovani, da, strategii ulisperuo, ikneb, čueni, adamien, da, gunša. Vicepremierii, Kohechanisro, ai am ganshadeba, saketeb, ce seriozuli, ja, mi artuli ro, e seriozuli, ihos, mi artuli ro, isna bidžebi, romosa, ce scheli suplebat gaus, ihos seriozuli, me sair to duerhe, da, vera vitar nabidži, sim, holaze zireul, da, mișnul om sa gze, rasat, čueni Kohechanis, ertianoba, da, mtlianoba, kuja, rasat, sama čablo, da, abhazeti kuja, holaze didit kivili, sakartulos, me sair to duera vitar nabidži, urhe, da, am mi artuli bit gadad mus, triti dreuhe, da, utimas ro, sazurabi, aket gad modis, triti dreuhe, da, utimas ro, mușeuro, izrdeba, da dreti dreuhedau timas ro, naționaluri mozdraobis kudreti daghdgoma xteba mati kheli shetsqobit da naționaluri mozdraobis gadzlieroba da ჩვენ ამას ნამდვილად არ შევეგუებით. Მე მართლა არ შევეგუები, არ ჩემი თანამებრძოლები არ შევეგუებენ და ჩვენი პოლიტიკური ძალა ბოლომდე ვიბრძოლებთ. Სანამ ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურად არ დასამარდება, სანამ ამ ქვეყანას არ მოშორდებიან ის იმბეცილები, რომლებმაც ჩვენი ქვეყანა გადაჭეხეს და ის ილუზია, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან რაღაც პერიოდის განმავლობაში ჰქონდა, თავიდან ბოლომდე გაქრა, იმიტომ რომ ორი წელი გავიდა უკვე და რას ხედავთ? Სრულ უმოქმედობას, სრულ უუნარობას და ხედავთ Timas, ro realurat cu ecanasi, araperi garda imisaro, politicuri, erori poliției spălida nagararis, realurat araperi aritsuleba. Nu e sari zalian, iuneulda zalian mzime. Rate mă uda, ara uitari, ce s-a prebulis poziției, dar ar sta obrob, cu un cargat mă gheh senebat, mă uitavi, adgilo brui varce un obze, muhianis majoritar obis candidati, ce în suban și cartul i-o ține bis țarul madgenel maga i margea, es aris calbatoni, kete van johaze, dar mă mi-a pierd apel cu eha, asid regau, da, is moratoriu, mi romelis politica și mi rebuli cesia, sa er tot, asid rizgan mă lobă și arhteba, da, mi-a nis critica, am summitul izgan mă lobă și am asid rizgan mă lobă și ertiți în adă de bat, armit cons, mă gram, trez, mi-a dat cu a, am summitul. Mi tuiz gan malobashi, ai am xela ubanish, sadats 100000 adamian tskhovrobs. Erti urnats ar moutaniat, kalbatoni ketevanis ძალის ხმევი და არ ამსტურნა, ის თვითონ ერთხელაც არ მობრძანებულა და ადამიანებისთვის არ უკითხავს თუ რა უჭირს. Ნაგავმა წალეკა მთელი მუხიანი და დიდი აი ესეთი ნახირი და რემები, ცხენების და ძროხების დაიარებიან და გადაჭამეს ის elementarul nargavebi, is squarebi, da, izba, cu ala periga partahebulia. Mami, da, am adamien, șewaxeno, da, utra, riz gamo, aris is mosuli, kalakt bilisi sakrabuloši, da, kalakt bilisi sakrabuloši, ždomit, arga ketteba, da, armo guardeba, muhianis probleme, da, muhianelebis. Probleme bi imadamiane bisa, romlebsats uzarmazari socialuri probleme bi aukt, didi umetesoba ubnis aris umushevari da ubani miak nagaus, ekha ratkma unda umushevrobas da ratkma unda khalkhis dasakmebas kalbatoni ketevani ver moaguarebs da chven isets mas veraperts urtkhovt risi moguarebis unaris mas ar gaachnia, magram is dapirebebi romelits ukhvat gasa kalbatonma ketevan jokhadzem da kartulma otsnebam tsina saarchono kampaniis periodchi Etili inebos, mobrzandes, me da is ramoden miata si adamien vinc mem hari damicira, auzile blat uznul optimas, roman, auzile blat daicos, mușau ba imazonom, șias rus, hola is dana pire biromelic, movida da, misa muhianis, musahleobas. Da, darts mu nebulivar, is adamiane bitski. Romlebis dres modian da tsxvit chamoshobulebi arian ro khmami vetsi da ertkhel ar mosula sami tvis ganmavobashi ubanshio is adamianebits gverts agvibaven imitom rom am kveqanashi tu sazogadoebrivi azri ar gadzlierda am kveqanashi tu samokhalako sazogadoeba khmas ara moigebs ar moitkhos imas rats mas ekutnis sakartvelos konstitutsiit kanomdeblobit monichebuli rogorts uplisgan ise sakhmtsiposgan ai amas tu ar moitkhot თავისით არავინ არაფრის გამკეთებელი არ არის და სული რო არავის არაფრის გაკეთების არ აქვს, ამას ხედავ დღითი დღე. Ეს გულის ტკივილით მინდა დავსჯინო, მაგრამ სამწუხაროდ ესეა. ჩვენ პირველ ნაწილში ბატონ დავით ამ საუბრობდით, თქვენ ახსენეთ უმუშევრობა და ასე შემდეგ და თუნდაც ის არაპროფესიონალიზმი აბსოლუტურად გასაგებია ეს ყველაფერი. Მე ერთი კითხვა მაქვს, აი დღევანდელი მონაცემებით თქვენი პარტია რას თავაზობთ მოსახლეობას თუნდაც შემდეგი არჩევნებისთვის, შემდეგი ეტაპებისთვის, რომ თქვენ ახსენეთ თქვენი კანდიდატურა მოიხსნა მთლიანად და ასე შემდეგ. Აი
და შესაბამისად ემზადებით პოლიტიკურად. ხო, აი შემდეგი რაც დღეს არ მოგწონს თუნდაც არასად შეცვლით და ასე შემდეგ. Მე ძალიან ბევრი რაღაცა არ მომწონს. Რა თქმა უნდა, არაკვალიფიციური მინისტრიდან დამთავრებული. Თქვენ სამხალოში ცხოვრობთ. Რა თქმა უნდა და აბსოლუტურად ყველაფერში გეთანხმებით რაც აღნიშნეთ. Აი თქვენი პოლიტიკური ძალა, აი დღევანდელი მონაცემებით იმის შემდეგ რაც ისაუბრეთ რომ დაუშვეთ დაუთმეთ წინ გაუშვით და ისინი დღეს არაფერს არაკეთებენ. Აი დღეს იქით რას აპირებთ თქვენ, თქვენი პარტია და ასე შემდეგ. Პირველ რიგში გეტყვით ერთ მაგალითს. დემოკრატიული მოძრაობის ფრაქცია შექმნილია ქალაქ თბილისის საკრებულოში და ეს არის ერთადერთი ფრაქცია მთელ საკრებულოში, რომელმაც უარი თქვა დიდ პრემიებზე, რომელმაც უარი თქვა სახელმწიფო მანქანაზე და რომლებიც ისევ თავის ხარჯებით და ისევ აი იმ შესაძლებლობებით, რომლითაც შევიდნენ, იბრძვიან, მაგრამ თქვენ კარგად მოგეხსენებათ ერთი ფრაქციის ბრძოლა ამ ხელა საკრებულოში, სადაც, რა ვიცი, ნაციონალებსაც არ გაუკეთებიათ ეს რამე, არც ერთი ფრაქციის არამცუ თავმჯდომარე მოადგილეც კი არ არის ოპოზიციონერი, მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების წევრები არიან ყველა ფრაქციის თავმჯდომარეები. Მოადგილეები ყველა გადაწყვეტილების მიღება ხდება ცალსახად და ერთპიროვნულად და რასაც ვებრძოდით, რა ვიცი, ჩემი აზრით იმას ვებრძოდით ამდენი წლის განმავლობაში ქართული საზოგადოება, რომ ერთი კაცის და ერთი პოლიტიკური ძალის და ერთი კაცის ნებით და როგორც მას მოესურვებოდა და ბოდიში და მოეხასიათებოდა, ისე უნდა ყოფილიყო ყველაფერი, ამას ვებრძოდით და თუნდაც საუბარი იმაზე, რომ მე რამდენადაც არ უნდა მომწონდეს ესა თუ ის პოლიტიკური ფიგურა, ესა თუ ის პოლიტიკური ძალა, მე რა თქმა უნდა პირველ რიგში და პრიორიტეტულად ვთვლი იმას, თუ რას აკეთებს ის ჩემი ქვეყნისთვის, რა ნაბიჯებს დგავს ის იმისათვის, რომ ჩემი ხალხის და ჩემი პირადად და იმ ადამიანების ცხოვრება გაუმჯობესდეს, ვინც ამ ქალაქში, ამ ქვეყანაში ცხოვრობთ და რეალურად იცით, რომ ძალიან ძიმე ცხოვრება. Იმაზე თუ რას ვაპირებთ ჩვენ და იმაზე თუ რა შევთავაზებთ ადამიანებს განსხვავებით მათგან, ვინც დღეს ხელისუფლებაში არიან, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ დიახ, ვაგრძელებთ ბრძოლას, აუცილებლად ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ შეიცვალოს ის მახინჯი სისტემა, რაც ჩვენ გვეგონა და ნამდვილად ეგონა საქართველოს მოსახლეობის უდიდეს უმრავლესობას, რომ შეიცვლებოდა ამ ორი წლის განმავლობაში 9 წელი, რასაც ვებრძოდით და ამ ბრძოლის შედეგად მე და ჩემი თანამებრძოლები ზოგი ინვალიდი დაგვტოვეს, ზოგი ცოცხალი აღარ არის და კიდევ ერთხელ გითხარით, ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც წლები იბრძოდა, გული გაუსკდა 40 წლის კაცს და დღეს მისი 40 არის. აი ეს აი ამ ბრძოლის შედეგია და ამ ბრძოლის შედეგად ბატონმა გიორგიმას და თქვენ ძალიან კარგად იცით, რამდენი ღირსეული ამ ქვეყნის მოქალაქე ამ ქვეყნიდან წავიდა. Როგორც პირდაპირი გაგებით ფიზიკურად, ისე გაიქცა, წავიდნენ ქვეყნიდან, ზოგი დაინვალიდა, ზოგი დასახიჭდა, ზოგი გაუბედურდა ოჯახები იმის გამო, რომ ამ ქართული ოცნების მინისტრებმა 80000-იანი და 30000-იანი პრემიები იწერონ, იმის გამო, რომ უშიშროების საბჭოს წევრებმა 100000-იანი ლენდკრუიზერები თიარონ, იმის გამო, რომ არაფერი არ შეიცვალოს. არა ბატონებო, მე არ მიბრძოლია მაგის გამო და არც თქვენ დარწმუნებული ვარ, მე გიყურებთ ყველა თქვენთაგანს და ყველა თქვენთაგანი ბრძოლაში იყავით და ბევრი ადამიანი ვინც დღეს გვიყურებს, ძალიან დიდი მსხვერპლი გაიღო ბევრმა ადამიანმა, მაგრამ იმისთვის არ გვიბრძოლია ჩვენ, რომ იმ ურეიტინგო პარტიის ურეიტინგო პოლიტიკოსები 100000-იანი ჯიფებით დადიოდნენ, 5000-იანი პიჯაკებით და რესტორნებიდან არ გამოდიოდნენ. ჩვენ ვიბრძოდით იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში რეალურად შეცვლილიყო ის დიქტატურული რეჟიმი, რომელმაც სისხლში ამოგვახრჩო ამდენი წელი, რომელმაც დაკარგა 20% ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების, რომელმაც ხური და საჯიშე ბიჭები ქუჩაში ასობით და ასეულობით, საჯიშე ქართველი თუ არაქართველი არა აქვს მნიშვნელობა ამ ქვეყნის მოქალაქე, ქუჩაში დახრიტა და რომელმაც უფსკულში გადაჩეხა ჩემი და თქვენი ქვეყანა. ჩვენ ვიბრძოდით იმისათვის, რომ ეს რეალურად შეცვლილიყო. მაგრამ აქ რა ხდება? ისევ ის ძალა, რომელ არხსაც არ უნდა გადართო, ისევ ის თანამდებობის პირი ნაციონალები, გუშინ ჩემ მეგობარს ვესაუბრებოდი ქვემოქართში და მითხრა, რომ აბსოლუტურად ყველა თანამდებობაზე ისევ ნაციონალები არიან. ანალოგიური სიტუაციებია რეგიონების 80%-ში თითქმის. თბილისში კი ბატონო, ყველა უბანი მოიგეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა, ერთადერთი ალეკო ელისაშვილი არის, გუშინ ალეკოსთან საუბრისას ალეკო ამბობდა, რომ ნაციონალების დროს არ ხდებოდაო ესო. აბსოლუტურად ყველგან ცდილობენ, რომ ერთპიროვნულად მართონ, არც ერთ კომისიაში, არც ერთ ფრაქციაში არ უნდა ოპოზიციონერი ადამიანი შეყვანა. არ უნდა ამათ განსხვავებული აზრის მოსმენა ამათმა უკვე დაიწყეს ის, რომ რეალურად ხელისუფლების შენარჩუნებისათვის ბრძოლა და ჩემო ბატონებო, ძალიან კარგად იცით, ჩვენმა პოლიტიკურმა ძალამ, იმ ადამიანებმა, რომლებიც წლები ვიბრძოდით, რა გადავიტანეთ და ძალიან კარგად იცით, რომ არ შეუშინდით არც ციხეს, არ ჯანმრთელობას, არც სიცოცხლეს. ძალიან
ხაზ გასმით მინდა ვთქვა გონს მოეგეთ და მიხედეთ ქვეყანას ესო მე არ ვაპირებთ ნამდვილად ბრძოლის გაჩერებას მე წინა ნაწილშიც ვამბობდი და ეხლაც იგივეს ვიტყვი რომ აი გეთახმები გიას და გეთახმები შენს აი ყველაფერში აბსოლუტურად და ისე მიუბრუნდებით იმას რომ მედია ძაბავს ყველაფერს რასაც მოდი დავეთანხმოთ ბიძინა ივანიშვილს რომ მედია არის გასწორებული აი რაღაცაზე და მოდი მე უფრო შორს წავედი უკვე ამ ბრძოლაში მე აი ბრძოლა გამოუცხადე სულთან აი ქართულ მედია მაფიას და ბრძოლა გამოუცხადე ჯერ აი ევროპაში ორი დღეა დავიწყე შეხვედრები გუშინ ფრანგ სენატორებს შევხვდი იქით აკვირაში მაქვს დანიშნული შეხვედრები ამასთან რა ქვია ევროპარლამენტის წარმომადგენლებთან საერთაშორისო მედია საშუალებებთან ამ ადამიანებს ხვდები და უყვები აი ვიდ კომუნის შავ სიებს მაშ რა ქვია ქართულ მედიაში ხო ქართულ მედიაში ეს არის დღეს შავი სიები ყველა ვიცით რომელი ჟურნალისტი არ უნდა გააკარონ იმას რა ქვია ტელევიზიას რომელი ჟურნალისტი არ უნდა იყოს მედიაში რომელი მედიაში არ უნდა მიიტანონ ეს რა ქვია რეკლამა და ერთ-ერთ მედიაში ახლა ჩვენ ვზივართ ხო ყველანი რომელ მედიას არ უნდა მისცენ ლიცენზია ერეთის მაგალითზე საწყლები უკვე რამდენი წელია მიშადან მოყოლებული ბრძვიან და დღესაც ეს არის ამ ადამიანების გარეშე ეს რა ქვია ქართულ მედიაში არ ინიშნება ოპერატორიც კი აი ეს ჩვენ ვიცით მე ეს უბრალოდ ახლა ეთერში არ ვამბობ ამას კიდე მოუწოდებ გონიერებისაგან თუმცა ამ ქალბატონების და ბატონების სახელები მე გუშინ ყველა აი მოუყევი სულ ყველას აი როგორ ხდება რაზარები მიმაშვება იმედში როგორ ხდება დანიშნები საზნაურში როგორ ხდება დანიშნები მაესტროზე როგორ ხდება დანიშნები რა თემები უნდა გააშუქონ როგორი კონტროლირებადი უნდა იყვნეს გუშინ პიარში კი იყო და დღეს ტელევიზიაში იწყებს გადაცემის გაკეთებას რაღაცა ეს რა ქვია შოუ მოუნდა და იმას აკეთებს და ამ დროს ის ადამიანები ვინც ახლა ჩვენ ვზივართ მე წინა გადაცემაში წამოვდით შვენიერი კარგი ის გამოგვივიდა ხო საუბარი დათოსთან ხო და დათოფასაციასთან შვენიერი კარგი იმიტომ რომ როდესაც ხვდება ის ადამიანი იგივე მედიის წარმომადგენელთან აი ეს ოცნების ახლა რო გვეჯდეს ჩვენ ოცნების ისა რა ქვია წარმომადგენელი აქ და საუბრობდეთ აი ყველა მედიაში ესე იყოს რომ ოპოზიცია ახლა მე დარწმუნებული ვარ რომ ნინო ბურჯანაძის პარტია ალიანსი აი ეს ოპოზიციური ძალები ჭეშმარიტი ოპოზიციური ძალები რომ დასვა იმ ტოკ შოუებში ოცნების წარმომადგენლებთან და ალაპარაკ იმას კი არ ემასნია რა ქვია იმაზე კი არ წავა საუბარი იმან რა უკრა ამან რა უპასუხა და დედამისა მაჭარა და კოჰაბიტაციასაც დაანგრევინებენ ხო რატომ იძულებული გახდება ეს გამიზნულად არ ხდება ბატონო გიორგი ეს გამიზნულად არ ხდება ამას მედია მაფია ეს მედია იმასაც მე ის თავრობაც ხო კომფორტშია ჩამჯდარი და იცის რომ ერთმანეთს იყეფებენ და ისევე თორე ეხა ყოველ დღე რო ტელევიზორში ზუსტად აი ესე ჩდებოდეს როგორ ჩვენ ტელევიზიაში ჩდებიან ესა ზივარ და საუბრობთ ამ თემებზე იქნება კოაბიტაცია იქნებოდა თუ არა დანგრეული აგერ ესა რა ქვია ზუგდიჩი ისე ვიზონდერი დანიშნეს ემათ რა ქვია მეგის კარდავა პოლიციის უფროსად მეგის კარდავა ზონდერი რომელიც ჩვენი ჟურნალისტი ჩვენი ილია ჩაჩიბაია ყავს აი ნაცემი ცენტრ ჟურნალისტებს ცნობილია ყველასთვის ყველასთვის ცნობილია ხო აი ეს თემა უნდა იყოს დღეს ქართულ მედიაში ამაზე უნდა ვლაპარაკობდეთ და არა იმაზე ხა წავა თუ არა ასემსუქნია პრემიერს და პრეზიდენტს თავი ურტყმევია ერთმანეთზე მე მაგი არ ვიდარდო ეგ არის სამთავრობო ემის გადაწყვეტა არ არის ჩვენი პრობლემა ისედაც აი ჩვეულებრივი მოქალაქის პოზიციიდან თვითონ საინფორმაციო ფორმატი საქართველოში ძალიან დამამძიმებელია და ძალიან რთული მოსასმენია ერთი კუთხე რომ შენ დაუშვათ ინფორმირებული ხარ და ამ ყველაფერს უყურებ აღიქვავ მეორე ის არის რომ შენ ჩვეულებრივი მოქალაქე ხარ და საინფორმაციოს უყურებ და აბსოლუტურად ითრგუნებ მე პირად და ჩემს გარშემო ვისაც ვკითხე ყოველას ესეთი შეგრძნება აქვს იმიტომ რომ ინფორმაციის გადმოცემა აი
საქართველოში რა ტელევიზიებიც არის აბსოლუტურად ყველაზე მინდა, თქვა მე რა შეგზნებაც მაქვს. Არის ძალიან ძაფრი და რაღაცა ფორმატი არის ისეთი, რომ ადამიანი უნდა დაითრგუნოს თითქოს. პატარა კომენტარს გავაკეთებ ბატონი გიორგის. ინფორმაციების აი გადანაწილებასთან დაკავშირებითაც ძალიან სერიოზული პრობლემები არის. საინტერესო რომ ხელისუფლებას თვითონ რატომ არ აქვს საინფორმაციო პოლიტიკა, რატომ არ აყენებენ ისინი დღის წესრიგში თქვა, რომ მათ საინფორმაციო პოლიტიკა უფრო დაიხვეწო. Საერთოდ არ არსებობს, რა თქმა უნდა. Რომ პრობლემებზე იყოს საუბარი, ის გასაგებია ინციდენტები რაც მოხდა, მაგრამ აქ არის ბოლო პერიოდი, არის არჩეული გიორგი, ბოლოს რაღაც არჩეული ეს საერთაშორისო ურთიერთობები თან თითქოს რაღაცა წინ მიდის, გასაგებია რაცში წინ მიდის ჩვენ აღნიშნავთ, მაგრამ საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ პირველ ნაწილშიც ვისაუბრეთ და ეხლაც ვამბობ, ქართველი ადამიანი და ქართველი ადამიანის მდგომარეობა იხევს უკან. Ის კარგია რომ საერთაშორისო ურთიერთობები და ასე შემდეგ მიდის წინ, მაგრამ თვითონ ქართველი ადამიანი ვერ ვითარდება. Რა თქმა უნდა, ვერანაირად ვერ ვითარდება ქართველი. ბატონო ესო დავეთახები, ამ ორი წლის განმავლობაში იმდენმა ადამიანმა დატოვა ქვეყანა და ეხა ადამიანების გარჩევა ესე რა თქმა უნდა არ შეიძლება, მაგრამ რო არ თქვა ისიც არ შეიძლება, განათლებულმა და პროფესიონალმა და მოაზროვნე ადამიანმა დატოვა ქვეყანა, რომელიც ძალიან გამოადგებოდა ჩვენ საქართველოს. ძალიან. მე რო დავაყენე ჩემი კანდიდატურა საზმაოს იმაზე, ეხა არ დავასახელებ იმას, გვარდა სახელებს ამ წუთში, თუმცა მე გუშინ ნამაზე მქონდა ის ადამიანები ჩამოსახელებული მყავს ევროპელებს და პრობლემა შემოიწოს, რომ გიორგიო შენო თავრობისთვის მიუღებელი კანდიდატი ხარო ამ ემაზეო, რა ქვია, თანამდებობაზეო, იმიტომ რომ თურმე მე ვარ ძალიან დამოუკიდებელი და აი მოურჯულებელი და ზაზა ხასია თურმე ძვირფასო მთავრობა მე ვარ მიუღებელი და ზაზა ხასია ზონდერი, ზუგდიდელი ზონდერი, ის თურმე არის მისაღები, ხო? აი ეს არის თელი უბედურება. ეხა უყურეთ ხალხო, გეთახმები, ესა რა ქვია, გიორგი აბსოლუტურად ყველაფერში. შოტლანდიაში მიდის დღეს, ესა რა ქვია, ვისაუბრებთ ალბათ ამ თემაზე, შოტლანდიაში მიდის რეფერენდუმი დამოუკიდებლობის შესახებ. პირდაპირ გვეხება ჩვენ ეს, აი საქართველოს პირდაპირ გვეხება. საფრანგეთის ტელევიზიები დილიდან ამ თემით იწყებენ და ამ თემით ამთავრებენ. აი რა მექანიზმები უნდა ჩადოს საფრანგეთმა, რომ ეს საფრანგეთში არ განმეორდეს და აი დილიდან მიდის ამაზე ლაპარაკი. ჩვენთან აი გეუბნები მე შენ, აი ნორმალურ ქვეყანაში რომ იყოს ეხა, ხო, მთელი ქართული მედია უნდა იყოს ესე იგი დარაზმული იმაზე, რომ გიორგი ფოფხაძე არის ერთადერთი ევროპაში ეხლა მწოდნე ამ თემის, რომელმა ზედმიწევნითიც ეს თემა და აი მისი ისტორიული პერიპეტიები და გავიარე ეს თემები ყველაფერი, რომ ეს ადამიანი წავიდეს და გააშუქოს, ხო? ქართული მედია რას აკეთებს? იმის მაგივრად, რომ რიგი იდგეს, საერთოდ იგნორია, ან გაუშვებენ ვიღაცას ჟურნალისტს, რომელიც ინგლისურადაც ვერ ლაპარაკობს. რაზეა ლაპარაკი? ჩავა იქ რაღაც კადრებს გადაიღებს, მერე ფოტოებს გადაიღებს ედინბურგის ემაზე, რა ქვია, ფონზე, ამ ფოტოებს დადებს და ელოდება ლაიქებს, ვაიმე რა მაგრობა, აი ამ ლაიქებს ამას აკეთებენ ესენი, რომ ჩამოდიან ხოლმე ბრიუსელში. აი ამ დონეზე ვარ ჩვენ და მისული ქართული მედია, მაგრამ იცი რატომ არის ის, რომ ხალხმა სწორად არ გაიგოს რა ხდება, თორე ხა გიორგი ფოფხაძე რო ემასმა, რა ქვია, დანიშნონ საზმაოში, ის ხო იმაზე იმას კი არ გააკეთებს გადაცემას, რომ ემა ამან რა კითხა და იმან რა უთხა. ხო დაიწყება გა უმუშევრობის პრობლემებზე, ამ პრობლემებზე, იმ პრობლემებზე, აბსოლუტურად სხვა მედია ისინი ექსპერტები თუ რაღაც ჯანდაბაქვი ამ ექსპერტები აღარ მინდა, ხო? გამორჩნებიან სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. ესე იგი თემა გინახავთ, ბესო, თემა გინახავს რაიმე, რომელიც რომელიმე საზმაუდან დაწყებული დამთავრებული ბაიასტროფი ან ტევესთან გააკეთოს და აი კომენტარი არ იყოს, კომენტარში არ იყოს ნებისმიერი ყველა თემაზე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. გიორგი, ერთი თვის განმავლობაში ყველა საინფორმაციო საშუალების პირველი ნიუსი ის რო არის, რომ სამიზე პრეზიდენტი უნდა წავიდეს თუ პრემიერი იმ ქვეყანაში, როგორ შეიძლება რამეზე ვისაუბროთ. პირდაპირ მინდა ვთქვა, ეხა გინდა მიკერძოებაში ჩავმართვით და როგორც მინდა, როგორც გინდათ, ისე მიიღეთ ეს ჩემი განცხადება, რასაც მე ეხლა გავაკეთებ. პირადად მე და ჩემი მეგობრები ორივე ხელით მხარს უჭერთ გიორგი ფოფხაძის საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელის თანამდებობაზე დანიშნას. ვინაიდან ეს არის ადამიანი, რომელიც
მთელი ამ წლების განმავლობაში, როდესაც ყველაზე მეტად ჭირდა საქართველოში თავისუფალი სიტყვის თქმა მიტანა მოსახლეობამდე, გიორგი ფოფხაძე ყოველთვის ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ ევროპიდანაც, სხვა ქვეყნებიდანაც და აი ყველა იმ ადგილიდან, სადაც იყო, სადაც მუშაობდა და სადაც მოღვაწეობდა, თავისუფალი სიტყვა და ხალხის ნება მიეტანა საზოგადოებამდე, ამიტომ ჩემო გიორგი, ორივე ხელით ხელ მხარს უჭერთ მე და ჩემი მეგობრები შენ დანიშნას. აუცილებლად და იმაზე, როდესაც არის საუბარი ხა, მედია საშუალებებზე არის საუბარი და რაზეა საუბარი? იმაზეა საუბარი, რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა, ის რეალური პოლიტიკურად ოპოზიციური ძალები, რომლებიც დღეს ქვეყანაში არიან ძალიან ცოტა, მაგრამ არიან, მათი არც ერთი კომენტარი არ შუქდება. პირველი არის ნაციონალური მოძრაობის ან ქართული ოცნების პირველი, ისევ ნაციონალების ნიუსები რო გადის, ხო ძალიან საინტერესოა, ამდენი ხნის ორი წლის მერე ხელისუფლების ცვლილებიდან, როცა ვითომ დავასამარეთ ეს პოლიტიკური ძალა, შემდეგ ქართული ოცნების, შემდეგ ნაციონალური მოძრაობის და დამთავრდა. Ну, ჩვენი პოლიტიკური ძალიდან, ну, ქალბატონი ნინოს კომენტარი თუ არ იქნა, თითქმის არავის კომენტარი არ შუქდება. ფრაქცია ყავს თბილისის საკრებულოში და ფრაქციის კომენტარები არ შუქდება არცერთ არხზე. რომელ მედია სივრცეზეა, რომელ მედია თავისუფლებაზეა საუბარი, რაც გრძელდებოდა წლების განმავლობაში, ის გრძელდება ისევ მედია კავშირი ობიექტივი, ტელეკომპანია კავკასია და რაღაც კიდევ რამოდენიმე ის ინტერნეტ საშუალებები და ის გამოცემები, რომლებიც რეალურად აძლევენ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც ხელისუფლებაში არ არიან, არასაპარლამენტო ოპოზიცია, როგორც ქვია, აძლევენ საკუთარი აზრის დაფიქსირების საშუალებას, ისევ რამოდენიმეა, როგორც იყო ეს მანამდე. რეალურად აქ და ეს არის საკმარისი, რა თქმა უნდა, უნდა აღვნიშნოთ. არა, ეს საკმარისი კი არ არის, ეს არის საგანგაშო, რომელ დემოკრატიულობაზე საუბრობენ, რომელ დემოკრატიაზე საუბრობენ ქვეყანაში, სადაც ისევ ნაციონალური მოძრაობა ქმნის პოლიტიკურ ამინს და სადაც ნებისმიერ არხზე რამოდენიმე გამონაკლისის გარდა, რომელიც დავასახელე, ისევ და ისევ გადის მხოლოდ და მხოლოდ იმ ორი პოლიტიკური ძალის ნიუსები, ინფორმაცია ხალხამდე მიდის, რომლებიც არიან მხოლოდ ხელისუფლებაში. ესენი არიან ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. ბატონო ბესო, ისედაც რომ სინქრონულად რომ დავაკვირდეთ, მთელი ამ ორი წლის განმავლობაში არ დასრულდა ის თემა ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის ურთიერთობა. რანაირი, როგორი და ეს ყველაფერი და მათ შორის დაპირისპირება და ასე შემდეგ. ანუ დრო გადის იმაში, დრო გადის ტყვილა, ესე თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, ის ძირითადი პრობლემები, ის რაც თქვენ აღნიშნეთ, რისთვისაც ვიბრძოდით ჩვენ, თუნდაც დაკარგულ ტერიტორიებთან მიმართებაში და თუნდაც დიპლომატიასთან მიმართებაში, ეს საერთოდ ძალიან კრიზისული მდგომარეობაა ჩვენთვის. არაფერი არ შეცვლილა. ქართველი ისევ და ისევ დრო გადის იმაზე საუბრისთვის, რა მოხდა ქართულ ოცნებაში, რა მოხდა ნაციონალურ მოძრაობაში და ასე შემდეგ. თვითონ საქართველო და ქართველი ხალხი ეს მდგომარეობა დგას. გიორგი, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის საშინელება, ახალგაზრდა ბრძანდებით უკვე საკმაო ხნის განმავლობაში მედია კავშირ ობიექტებში მუშაობდა, მე მგონი ხართ უკვე იმდენად გამოცდილი ჟურნალისტი, რომ თვალნათლივ ხედავთ იმას, რომ ქართულ ოცნებას ყველაზე მეტად სპარინგ პარტნიორად აწყობს ნაციონალური მოძრაობა. დღეს ნაციონალურ მოძრაობამ რაც არ უნდა თქვას, აი სულ რომ 100%-იანი სიმართლე ელაპარაკოს, ქართველი ხალხისთვის, ქართველი ერისთვის იმდენად მიუღებელია ნაციონალური მოძრაობის მიერ თუნდაც ნათქვამი სიმართლე და მე ნამდვილად არ მოიძებნება არც ერთი ადამიანი, ვინც ნაციონალური მოძრაობის ადვოკატობაში დამდებს ბრალს, მაგრამ ბევრამე სიმართლეს ამბობენ. სიმართლეს ამბობენ იქიდან გამომდინარე, რომ იმ უუნარობიდან გამომდინარე, იმ არაკომპეტენტურობიდან გამომდინარე, რომელსაც დღეს ხედავთ ქართულ ოცნებაში, რეალურად ამათ ფონზე, რომ იყოს რეალური ოპოზიციური ძალა, თუნდაც გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა, თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც არიან პატრიოტთა ალიანსში გაერთიანებული, თუნდაც ის ადამიანები, ვინც წლების განმავლობაში რეალურად იბრძოდნენ და ქართულ ოცნებას ჩვენ ვყავდეთ ოპოზიციად, აბა მე როგორ გამოჩდება საზოგადოების თვალში ყველაფერი ის, როდესაც გაშუქდება, რომ მათი ოპონენტები ვიქნები ჩვენ და არა ის სხვა საუბარი წარმომიდგენიაო, აი თქვენ ოპოზიციასა და იმ ქართულ ოცნებას შორის, იმიტომ რომ თქვენ ხართ, აი ალიანსის თქვენ
ეს არის კონსტრუქციული ოპოზიცია, რომელიც ქვეყანაზე იქ არ წავა ლაპარაკი იმაზე, რომ შენ ეს თქვი, შენ ის თქვი, იქ წავა საუბარი იმაზე, რაც ახლა მე და გიორგი და მაცაცო ველაპარაკებოდი წინა გადაცემაში დათო ფაცაციას, შვენიერი გაისკა გამოვიდა, რა ქვია, საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ კონკრეტულ თემაზე და კონკრეტულ პრობლემებზე საუბრობდით და ძალიან კარგი მოსასმენი იყო ეს მაყურებლისთვისაც, ჩემთვისაც და ყველასთვის, ხო? იმიტომ რომ აი ეს ესეთი საუბრები წავა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ოპოზიცია მიუთითებს, რომ აი აქ არის პრობლემა და იმას კი არ ეტყვის, რომ აი შენ ნაძირალი ეს გამოასწორეთ ბატონო და თუ არ გამოასწორებს, ხო? მე იმას ხო იგივე თქვენ და თქვენი ის დეპუტატი რომ დააჯინოთ, ეხა იმაში რა ქვია, მუხიანის დეპუტატი, ხო იქნება კონსტრუქციული საუბარი? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ბატონო გიორგი, რა რაზეა საუბარი? მაგრამ ვინ ჯდება დებატებში? ბატონებო, ზარია ეთერში, გამარჯობათ, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. გამარჯობა, ხარ. დიდი ბოდიში, რომ დიდხანს დაგეყოვნათ. ხო, მე პირველ სეანსშიც მინდა შემოსვლა ბატონ დავითთან მე და გასაუბრება და კითხვა დამესვა, მაგრამ არ შემომიშვით და იქნებ ახლა არ გამეთიშოთ. არა, გისმენთ. პირველ ეთერზე გეტყვით ერთორ სიტყვას. ახლა რაშია საქმე, იცით? როდესაც პარლამენტარი, რომელსაც რიგით მოქალაქეზე, რიგით პენსიონერზე, რიგით ტოლვილზე, რიგით იძულებით დევნილზე, რომ ლაპარაკობდა, რომ 4500 ლარი აქვს და მეტი რა უნდა, თო 100ჯერ და 1000ჯერ რომ მეტი ხელფასი აქვს, თო 100ჯერ მეტი ხელფასი ხვაქვს უყალას თავისი დანამატები და შემდეგ, რა მორალური უფლება აქვს ბატონ დავითს, რომ გამოვიდეს ტელევიზიით და ილაპარაკოს იმაზე, რომ კაცო 230 ლარი ხელფასი ეძლეოდა და ამაზე უარი როგორა თქვა. ამის ეს პირდა როგორ ამოდის საერთოდ ამ ხალხს? აი რა უფლება აქვს? არანაირი მორალური უფლება არ აქვს. მე რა მიმაჩნია? აი ბატონ გიორგისაც მიმართავდა ბატონ ეს უკაცრავად თქვენი სახელი შემო ბატონო? ბატონი ბესო. ბესო, ხო, ბატონ ბესოც მიმართავ. იცით რა არის? აი სახელმწიფო ჩინონიკურ სამსახურში მე მაინტერესებს მე კიდევ პლუს თქვენი პარტიის პოზიცია. არ უნდა, მე ასე ვხედავ, არ უნდა იყოს იქ მაღალი ხელფასები. იმის გამო რომ ამბობენ რომ აი რო არ მოიპაროს კორუფციაში რომ არ შევიდეს, აბა უნდა მივცეთ მაღალი ხელფასი, მაშინ რა ქნა ჩვეულებრივ რიგითა მოქალაქემ არ მოიპაროს, რატო უკვირთ რომ იპარავენ, ქურდობენ, ყაჩაღობენ? რატო უკვირთ? იმით იმას შვილი ხავს მშიერი, მეუღლე ხავს მშიერი, ექიმის წამალი უნდა და ასაცი რაღაცა ჭირდება ადამიანს, ხო? რა ქნა იმ 230 ლარიანმა კაცმა ქირა გადაიხადოს, გადასახადები გადაიხადოს, თუ ბარსაჭმელი მიუღოთ? აბსოლუტურად გეთანხმებით. რა უგებით ლაპარაკობენ? ეს ერთი. ხო და აი რა არის ცით? არავითარ შემთხვევაში თუ კაცი მიდის სახელმწიფო სამსახურში, ქვეყნის მართვაზე თუ პრეტენზია აცხადებს პიროვნება, ხო, მაშინ ხელფასი კი არ უნდა იყოს იქ. იქ უნდა იყოს მორალური პასუხისგებლობა და მეორე სიცხლის სამართლებრივი უნდა კონდეს. კი ბატონო, რიგით მოქალაქეზე მიეცი 5-ჯერ მეტი ხელფასი, 6-ჯერ მეტი ხელფასი მიეცი, 4-ჯერ მეტი მიეცი. ის საკმარის ნიყოს, იმიტომ რომ მანაც ჩემნაირად უნდა ის იფიქროს და იაზროვნოს და ეს უნდა იყოს არა ტიტული და ასე ვთქვათ ფუფუნება, ეს უნდა იყოს მოვალეობა და პასუხისგებლობა. ასუხის მგებლობა სახელმწიფო თანამდებობაზე ყოფნა. აი ამას თუ მიექცევა ყურადღება და ახალგაზრდა მეგობარს გიორგის მინდა უთხრა, რომ ქართველი კაცი ჩემო კარგო, ზარმაცი არ ყოფილა არასდროს და არც ახლა არ არის. მე ხნე კაცი 60 წლის კაცი ვარ და კარგად მახსოვს მე თუ მაი ბატონ გიორგისაც კარგად ემახსოვრება, ქართველ კაცო ცემენტი და ქვიშა მიეც და მისით მოიკლავს თავსაო. ასეთი გამოთქვა დადიოდა საქართველოში. ქართველი კაცი ზარმაცი არ ყოფილა, თორე საქართველო აქამდე არ მოვიდოდა. ქართველ კაცს აცოს ყველაფრის უფლება. აბა ქართველ კაცს მიეც იაპი სასოფლო კრედიტი, მიეც იაპი ბიზნეს კრედიტი, რას გააკეთეს? ააყოლოს ქვეყანას. განა რა გაუხდა მთავრობას კაცო? 3 მილიონი ადამიანის დაპურებას რა უნდა? 3 მილიონი ჩინეთში საქართველოს ხელა სოფლებია. სოფლები და 3 მილიონიანი ისაკთ უბნები აქვს, კვარტლები აქვს ევროპულ სახელმწიფოში, ხო? 3 მილიონი კაცის დაპურებას და მოგვარი მათი ყოფა ცხოვრების მოგვარებას განა რა ტვინი ჭირდება, რა ცოდნა, რა გამოცდილება, რა თვას ამდენი ევროპა და აზია და ამერიკა და რაღაცების აღმოჩენა კაცო? ქართველ ხალხს ძალიან ბევრი ჭკუა აქვს და ბევრი გონება აქვს. მიიწვიონ ეს ჭკვიანი ხალხი კაცო, მიიწვიონ. აი რო გამოიმარჯოს მაგალითად ბატონი ბესოს პარტია, რას ფიქრობენ? თუ გამოიმარჯოს ბატონ, ამას დაუსვავ რა თქმა უნდა პატრიოტი. გამოიმარჯოთ, აუცილებლად. რას ფიქრობენ სახელმწიფო მოწყობაზე, მაღალ ჩინოსნების ხელფასებზე? უნდა იყოს თუ არა ამხელა პრივილეგიები? როგორ შეიძლება იმითი გაამართლო კაც მიცე 80000 პრემია, რომ არ მოიპაროსო? და ამ დროს შიერი გიკვდება და გეთქვენთა ტიტრები მიდის, ეს საჭიროება ღვინიანიძესო დახმარებაო. ამის ეს ხო სასირცხვილოა ხალხო?
ai amaze mina cu ani pasul care bicii măcargebu. Didi madloba batons zaris tuis da, didi madloba im realobis cad mutsemis tuis rad stres cu ecanesh xteba. Es aris are realoba, es aris zalian zime, da es aris თითქმის აუტანელი უკვე ვინაიდან ის ადამიანები რომლებიც ამ ქვეყანაში ცხოვრობენ და რომლებიც ხედავენ იმას რომ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები გამოდიან და ეუბნებიან რომ თურმე პირობები გაგიუმჯობესეთ არ ვიცი ხა ფაცაციას უთქვამს რომ როგორ უნდა ეთქვა უარიო 250 ლარზეო არ ვიცი მე საუბარი არ მომისმენია მაგრამ მე მინდა დაუსვა შეკითხვა აქ რო ყოფილიყავი კითხავდი და აქედანაც მინდა დაუსვა ძალიან კარგად ვიცნობ დათოს რომ 250 ლარად როგორ წარმოუდგენია მას რომ თვიდან თვემდე ისაზრდოს და იცხოვროს ამ ქვეყანაში ადამიანმა და მით უმეტეს იძულებით გადაადგილებულმა ადამიანმა რომელიც რომელსაც დევნილებს ეძახიან ხელისუფლების წარმომადგენლები რომლებმაც დაკარგეს ყველაფერი და რომლებსაც არ აქვთ ელემენტარული შესაძლებლობა იმის რომ იარსებონ მათ არ გააჩნიათ თავისი სახლი მათ არ გააჩნიათ არავითარი პირობები იმისა რომ ნორმალურად და ადამიანურად იცხოვრონ ამ ქვეყანაში და ამ ქვეყნის ღირსეულ მოქალაქეებად იგზნონ თავი მაგრამ შევეშვათ თუნდაც ამ მომენტში დევნილების თემას და თუნდაც თბილისელების თუნდაც ნებისმიერი საქართველოს ქალაქისა თუ სოფლის მაცხოვრებლების საკითხზე ვისაუბროთ. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ხედავს, რომ თვითონ 150 ლარით უნდა მიიტანოს თავი თვიდან თვემდე და ეს ადამიანი, რომელიც უყურებს, რომ თავდაცვის მინისტრმა 80,000 ლარის პრემია მიიღო, გამოიწერა თვითონვე, რა თქმა უნდა, ამ ადამიანს გაუჩნდება შეკითხვა, რომ დავიბრუნეთ თუ არა სოხუმი, დავიბრუნეთ თუ არა ცხინვალი. რას ქვია ან 80,000-ის ან 30,000-ის ან თუნდაც იმაზე საუბარი ბატონმა შეკითხვა დასვა ხო აი იმაზე ისაუბრა თქვენ რომ მოხვალთ ხელისუფლებაში ჩემო ბატონო მე რა თქმა უნდა ვთვლი იმას რომ ჩინოვნიკი და საჯარო მოხელე არ უნდა იყოს მშიერი არ უნდა იყოს გაჭირვებული და არ უნდა ქონდეს იმის პრობლემა რომ თუნდაც გადაადგილდებოდეს საქმიდან საქმეზე მაგრამ ის რომ ჩინოვნიკმა 100,000-იანის მაგივრად 10,000-იანი მანქანით იაროს ის რომ მილიონები იხარჯება ყოველწლიურად პარლამენტის ავტოსადგომების პარლამენტის მანქანების განახლებაზე საკრებულოების მანქანების განახლებაზე ეს ხდება რაიონებში ეს ხდება სოფლებში რატო ჩემო ბატონო 100,000-იანი მანქანით რო არიაროს 80,000-იანი მანქანით რო არიაროს შინოვნიკმა ვერ გადაადგილდება 10,000-იანი და თუნდაც 8,000-იანი და თუნდაც 5,000-იანი მანქანით რომ არ გამოიწეროს 30,000 ლარი პრემია ის 3,000 ლარი რომელიც ხელფასი აქვს და ბატონმა მართალი აღნიშნა რომ კონდესო 10ჯერ მეტი კონდესო ჩვენზეო მაგრამ ეს რა არისო 10ჯერ მეტიო ხო ეს არის მარაზმი ეს არის ეს არის ხალხის დაცინვა და ეს არის საკუთარი მოსახლეობის უკიდურესი გაჭირვებიდან კიდე უფრო უკიდურეს გაჭირვებაში ჩაგდება და გადაგდება იმიტომ რომ რასაც წლების განმავლობაში სააკაშვილი აკეთებდა რაც 9 წლის განმავლობაში ამ გაუბედურებულ ერს დაგუმართეს იგივე გრძელდება არავის მდგომარეობა არ უმჯობესდება არავითარი სამუშაო ადგილები არ იქმნება მე რასაც უყურებ არავითარი ფაბრიკა ქარხნები და არავითარი საწარმოები არ იხსნება რომლითაც ესე სერიოზულად მოდიოდნენ წინასაარჩევნო დაპირებებით ქართული ოცნების წარმომადგენლები და რეალურად რიგითი ქართველის მდგომარეობა, როდესაც ვამბობ რიგით ქართველს ამ ქვეყნის ყველა მოქალაქეს გულისხმობ, ნებისმიერი ეროვნების მოქალაქეს გულისხმობ, არ გაუმჯობესებულა. ეს არის ძალიან სამწუხარო, მე ამას ვამბობ გულისტკივილით და მე მინდა რეალურად გადაიდგას ის ნაბიჯები ქვეყანაში, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის იმ ჩვენი სოციალურად დაუცველი და ახლა ქვეყანაში როდესაც აბსოლუტური უმრავლესობა სოციალურად დაუცველია, რაღაზია ხო საუბარი, რეალურად მთელ ქვეყანაზეა საუბარი, გაუმჯობესდეს როგორმე მოხდეს უკეთესობისაკენ ამ სიტუაციის შეცვლა, მაგრამ რასაც ხედავ მე რომ თვეობის განმავლობაში მხოლოდ იმაზე მიდის დავარო ამა თუ იმ სამიძე ვინ წავიდეს, იმაზე მიდის საუბარი რომ თურმე რაფინირებული
diplomati David Zalkalianitski gamoiqvana mdgomareobidan im tserilma romelis Kairodan moida, ai rashi ainteresebs ekhla im batons 60 tsilis kats romelmats ekhla ak dareka da romelmats isaubra is rats xdeba chveni kveqnis 99.900-chi tavidan bolomde. Rashi ainteresebs tkveni rafinirebuloba, tkveni samitebi da tkveni tavpiris lezo. Vis ainteresebs batonebo, puris puli ara ak khals, elementaruat imis sashvaleba ara akro. Pauș pe exact mele de ceanta uchidos, colarul da itzko. Visa interesebs, est kweni, wakhanalia, ara periese, argamova, ara vitar shemtkhovashi ar mokhteba, uketesobisak en nabijebis, gadadgma, tu ese gagzelda da rasa tsxedaut, chem batonebo samtsukharot kven metis, tavi ar gaqt, imto ro 2 tslis ganmolobashi, ai amas tsxedaut kholot ra. Zaria qoveteshi, mogesalmebit pirdapir eteshi khat, gismend. Skype. Eteshi khat. Gamarjoba. Skype. Alo, Skype-ით შემოვედი? Გაითიშა, მე მგონი სამწუხაროდ ან ცუდად ისმის. გაითიშა. Da, da, ubrundet, coame mindo da, ce văd, hazi gambisua, calbuta Nino Burjandis, ganz hadebidan, erti prazis tuis, manganet hadarum, sakatul verset, liftavis, isahans, e povri, interese, piscan, hurce, lebes, tu cuenaruat armoept, partumaș, tabien, mola paragebas, rusetstan. Salsahat. Salsahat, esi, a, me, verț armoept, genie, hasahat, muazrovne, arabstu politicos, iar amedam cu etnis. Bucalake, mai tumete, ucrainis, moulenebis, moulenebis, ganuitarebuli, moulenebis, șemdeg, ro, amași, kideve, ci, șeileba, șeitanus, adamian, maro, rusetis, gareși, ci, șeileba, saertașorius, aspare, zeda, kueknis, mtlianuba, zeda, kueknis, ragața, nabijeb, zavisa, ubrod, tu, ratkmaunda, dialogi, ardaitsho, am, sahemci, postan, rumusat, ci, kueknis, teritoriebis, 80%, ocupirebuli, aux, rumulmat, o cuvântanășim, soplioși, ormuzda mea otrăc cuvântană, tăuici si didit, Ucraina, ormuzda teksmet, ormuzda cuidmet milioane milioane nimosăxle obit, ramodeni metuși 100 milioane ani care evidat o amarto, da es, radcma unda agresia, da radcma unda rusetis xridan, mati imperialisturi politicis, cagrzele bah, magram memgoni ara uști zarari, sai dumlo, rusetis imperialisturi unebebi, magram es radcma unda aris, ai suuna roba, da is marazmi romelit Ucrainis, cheli suplebam, da amarta tăuici cuvântanas. Mati, ai mna bije biscamo. Ahla, Bendukidze ce au oamenii, adveso, ikde, sarapi. Iba, gușin. Bendukidze da urușadze, medicina sa cu oameni. Acu, acu, anesu, acu. Saakashvili's, amastina tu smine, Saakashvili's chartua iho, Kievidan, da meu acro ce am odiu, oro, meri, sana macor, vagrove, biletis pulso. Ise dreși uaroro, meri, achidan, gauprinde o magram. Hola pers gaua ketepto, ce noi imi tu izoro, pehze, dava kenote, Ucraina oda. Rogor Sakartolo, da, enes pehze, dar rogor Sakartolo, alep și datkma unde da. Rogor Sakartolo, ahuaves, ise da cucoe, raruici, mehac, armo, čempis, armo, udgenelia, am denit celi unde da ce des, Ucraina, si mi sa tu izoro, pehze, datges. Hirimze, saubari, absolutura da garare, arawinagar saubrops. Ara vina gar sau bro. Ați europele bia gar sau bro. Ho, europele bze da americele bze uam bro. Brat, cum a unda echla. Tore, cei rați au unda uisau bro. Trașe aici le bai. Cei ni sau brit. Imazerom, Kirimi, pirda pir. Magram, cazan tipi ho gad movida. Sa cartoloș echla. Kirim și agar tarde bade. Sa cartoloș gad movida. Magram, agar sau bari. Realurat imazerom. Cuecana. Da, halchi romelic, pirada dmeida, dar ce nebuli uar, cuvântul ce intagan zalian guihuar, zalian tbili da zalian kargi halchi, ucrainelebi. Romlebic, tavisi gauazrebeli, tavisi liderebis, politicuri liderebis, gauazrebeli, nabijebis gamo, ese dreși armocnen. Donetskși da Luganskși atasobit adamiani igupeba da ihoceba. Da, i karga irimi da irimze saubari arawis agara auks, da adamiani bi romlebic, gamo diodnen, tekstebit rom. Turme America daițavt, Europa daițavt, da turme saubari, achimazero, mescolo pe nimic, holodam, holodim, izgamo, mohtaro, Europa asta în asociere, bishel ce culebaze, heli armuat, erines, am izgamo, pehzedat ga ucraineli, halchi, da daițhoda, is rasat, holodam, heda, grzeldeba, da driti dre Ucraina, umdzimes, mdgomareu bași wardeba, da rodesat, mișa saakashvilis, da naționaluri modraubis, lidere bisarcevi ga uhteba, am hela culturist, da istorie zers. Rogoriți Ucraina, raunda gaaketos, ai mașinari da gupuli mati sakme. Sulit da gulit, gulșemat kirob Ucrainel halks. Zalian mindarom și dobam da isat guros Ucrainași. Magram samțuharod, is,
risi imedebits mat kondat da is ris gamots ai matma ugunurma liderebma es nabijebi gadadges am etapze sheukcevadi procesebisaken miemarteba da ukhedavt ras ro europeli liderebi da Obama mi-a dres განაცხადა რომ უკრაინაშიო შეიმჩნევაო რუსული კვალიო და მე მგონი რუსეთი ძალიან ცუდად იქცევაო და ასევე ევროპელმა ლიდერებმა თქვეს რომ ნუ გმობთო რუსეთის საქციელსო და პირდაპირ რაც კი ვერ ამბობენ იმას ვერც ერთი რომ რუსეთმა თავისი რეგულარული ჯარით თავისი სადესანტო ბატალიონებით თავისი სატანკო დივიზიებით მიწასთან გაასწორა უკრაინის ტერიტორიის 70% და აგრძელებს ამას მანამდე და დარწმუნებული ვარო არც ნატო და ობამამ პირდაპირ განაცხადა რომ ქვეყანა რომელიც არ არის ნატოს წევრი იმ ქვეყანას ნატო თავისი ჯარით და თავისი სამხედრო ძალით ვერ და არ დაიცავს ვინაიდან ეს არ არის ნატოს წესდებაში და რეალურად რაზეა საუბარი ეხა რომ ვისი მედათ არიან ნაციონალური მოძრაობიდან ჩასული ლიდერების და აქედან ჩასული აქტივისტების რომლებიც თურმე იბრძვიან დონბასის ბატალიონში ქართველი ვაჟკაცები რა ვიცი ხა ღმერთმა ყოველას ხელი მოუმართოს იტალიის დეპუტაციამ ევროპარლამენტის ხდომაზე ნახავდი ალბათ ფოტოები გაავრცელეს თუ არ გინახავს შედი ევროპარლამენტის საიტზე და ნახე არა რუსეთის იმას რა ქვია სანქციებსო მაისურებით მოვიდნენ იმაზე რა ქვია სესიაზე პლენარულ სესიაზე სადაც განეხილავდნენ რუსეთისათვის სანქციების დაწესებას ხო ანუ როდესაც შენ ამბობ რომ ჩვენ უნდა მოვილაპარაკოთ რუსეთთან მეც გეთანხმები ამაში იმიტომ რომ ჩვენ უნდა მოვილაპარაკოთ ნებისმიერთან თუნდაც მტერთანაც და ხალბატონ ნინოსაც ვეთანხმები იმიტომ რომ აი რა უკრაინის მაგალითი ჩვენ წინ არის რა და ნუ გავიმეორებთ ამ შეცდომას მე აი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნების რიცხვია დიდი ბატონი ბატონებო დრო ამოიწურა სამწუხაროდ ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისაც ბატონო საინტერესო გადაცემა იყო უცბად გავიდა დიდი მადლობა დიდი მადლობა შევახსენებთ მაყურებელსა და მსმენელს გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის პოლიტ საბჭოს წევრი ბატონი ბესოდანელია გახლდათ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი სტუდიაში მუშაობ ბატონი გიორგი ფოფხაძე ბრიუსელიდან, ბატონი გია ფურცხანიძე და მე მაცაცო გახო კიდე. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყურადღებისათვის. კარგად ბრძანდებოდეთ.